როგორ ხართ საბრძოლო ხელოვნების ფანებო? დღევანდელ ვიდეოში ნახავთ. კონორ მაკგრეგორი ოპერაციის შემდეგ უკვე ყურადღებისცემ შექცევა და სიახლეების სათავეშია. დენა უაითი მოულოდნელად ეწვია დუბლინს, ხოლო ილიასა და უსმანის მენეჯერებს შორის უზარმაზარი ომი უფრო და უფრო ცხელდება. ასევე განვიხილავთ ვირუსულ ჭოს ილია თოფურიაზე და უსმან ნურმაგომედოვის ირგვლივ ატეხილ უზარმაზარ ჰაიპს. ასე რომ ბევრი ომარ გავაგრძელოთ, გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე. კონორ მაკგრეგორი მუხზე ახლახან ჩატარებული ოპერაციის შემდეგ უკვე მხნე და კარგ განწყობაზეა. რეაბილიტაციისას გაჩუმება მისი სტილი აზროს ყოფილა. ირლანდიელი სოციალურ ქსელში კიდევ უფრო აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც სასაცილო ვიდეო გააზიარა, სადაც ყავალჯინების წვალობს და ცდილობს ჰაერში დაიჭიროს თავისი ახალი ენერგეტიკული სასმელის ქილა, რომელიც დრონით მიაწოდეს. ამასობაში დენა უაითი ახლახან ეწვია დუბლინს და შეიარა მაკგრეგორი ცნობილ პაბში. დენამ ვიდეო გამოაქვეყნა, სადაც სტუმართ მოყვარეობას აქებს და ტკბება ატმოსფეროთი, რამაც მაკგრეგორს უბიძგეს მომენტი გულწრფელი მინაწერით გაეზიარებინა. შეხედეთ, რამდენად მშვიდად მოდუნებულად და კომფორტულად არის დენა აქ. ჩემთვის უზარმაზარი რამ არის ამის დანახვა და შეგრძნება. მე აქ ვარ, მომსახურება, სტუმართ მოყვარეობა და საჭმელი წარმოუდგენელი იყო. დიდი მადლობა ძმაო, მომჯობინდი და მალე გამოჯანმრთელდი. დრამამ სუბუქ დივიზიონში სრულიად ახალ დონეს აღწევს და ამის დიდი ნაწილი მოდის ამ სპორტის უდიდეს მენეჯერებს შორის არსებულ დაპირისპირებაზე. Pound for Pound-ის პოდკასტში კამორ უსმანთან და ჰენრი სეხუდოსთან საუბრისას ალი აბდილაზიზმა განაცხადა, რომ ხაბიბის დაუმარცხებელი ბიძაშვილი აბსოლუტურად გადაულის UFC-ს მთელ სუბუქ დივიზიონს. აბდილაზიზმა იწინასწარმეტყველა, რომ უსმანი პედი პიმბლეტს 2 რაუნდში გააჩერებს, ილია თოფურიას დაანოკაუტებს და ჩარლზ ოლივეირას აიძულებს, რომ ოქტაგონში დანებდეს. მან ასევე განაცხადა, რომ უსმანი სრულიად გაანადგურებს მაქს ჰოლოვეის, რადგან ჰოლოვეის აკლია ჭიდაობის და გრეპლინგის უნარები, რომ გაუმკლავდეს უსმანის ელიტალურ და ღესტნო სტილს. ფიქრობ, ის ილიას დაანოკაუტებს, მას ფეხით გათიშავს. ჩარლზ ოლივეირასაც შეეხება მას დანებებას აიძულებს. რა უნდა უყოს ჩარლზ ოლივეირა მასთან დგომში ბრძოლებს, წარმატებებს უსურვება მაშინ. წააქცევს, ამაშიც წარმატებას უსურვებს და ის აბსოლუტურად გაანადგურებს მაქს ჰოლოვეის. უსმანი პედის წინააღმდეგ, ალბათ უსმანს ავირჩევდი, თუმცა ღმერთო ჩემო, არ ვიცი, პედი ყოველთვის მაუწევს ძმაო. სინამდვილეში აბდილაზიზმა განაცხადა, რომ მთელ 155 ფუნტიან დივიზიონში ერთადერთი მებრძოლი, ვისაც ახლა უსმანისთვის კონკურენტული ბრძოლის გაწევა მაინც შეუძლია, არმან ცარუკიანია. აბდილაზიზის თქმით, უსმანი ოფიციალურად გადმოვა PFL-დან. აბდილაზიზი პირობას დებს, რომ ამ ახალგაზრდა ჩემპიონის მიერ სუბუქ დივიზიონი სრულად იქნება დაპყრობილი. ილია თოფურიას მენეჯერმა მალკიკავა მას შემდეგ, რაც მოისმინა ალი აბდილაზიზის განცხადება იმის შესახებ, რომ უსმან ნურმაგომედოვი თოფურიას თავში ფეხის დარტყმით გათიშავს, კავამ სოციალურ ქსელში მიწასთან გაასწორა აბდილაზიზი და მას კლოუნი უწოდა იმის გამო, რომ საკუთარი კლიენტის პოდკასტში ლაპარაკობს ნაგავს უბრალოდ მებრძოლების ჰაიპისთვის, რომლებიც UFC-შიც კი არ არიან ჯერ. ყავთ ეს ტიპი, ის ზის თავის 2 კლიენტთან ერთად, ხომასია. და ერთ-ერთი მათგანი უსმანი აღმოჩნდა. სხედან აქ და ლაპარაკობენ მის შემდეგ მეტოქეზე. და მერე ყველა, დიახ, ის დაამასხებს ამ ტიპს, ის დაამასხებს იმ ტიპს, ის იზამს ამას, ის იზამს ამას. ბიჭებო, მოგედეთ, ილია თოფურია გაანადგურებს თქვენი როსტერის 100%-ს. მათ შორის გეიჯის ხელახლა რომ მებრძოლოთ. მეგობრებო, ის ცემით სულ წამოხდის მას. ყველამ ვიცით, რომ ილია უკეთესი იყო, უბრალოდ ცუდი ღამე ჰქონდა. თქვენმა ბიჭმა კარგად იასპარეზა. გილოცავთ, შეწყვეტეთ სხვების ჰაიპი. კლოუნი ვით გამოიყურები. ილია თოფურია ჩემთვის მაინც ნომერ პირველი მებრძოლია მსოფლიოში. პირობას გაძლევთ ბიჭებო, პირობას გაძლევთ, როდესაც დაბრუნდება, ნახავ რაც მოხდება. პედი პიმბლეტი, ისლამი, უსმანი, გეიჯი, არ აქვს მნიშვნელობა ვინ, არ აქვს მნიშვნელობა როდის. თქვენ ნამდვილ მასტერკლასს ნახავთ. ახლა მოდით გულწრფელები ვიყოთ. ალი აბდილაზიზი გამოცდილი მენეჯერია, რომელმაც ზუსტად იცის რასაც აკეთებს. იმის მტკიცებით, რომ უსმან ნურმაგომედოვი ილია თოფურიას გათიშავს, ალი აბდილაზიზი ოსტატურად იყენებს თოფურიას უზარმაზარ სახელს ჰაიპის ასაწევად. ყველა მიცის, რომ ეს წმინდა წყლის ფანტაზია. არ არსებობს შანსი, რომ UFC-მ დებიუტშივე პირდაპირ მეგა ბრძოლაში შეუშვას ელ მატადორთან. მაგრამ რაც შეეხება უსმანის მარკეტინგს და მის ქცევას MMA-ის სამყაროს თავად სალაპარაკო თემად,
აქ ალი ფანტასტიკურ სამუშაოს აკეთებს. უსმანს აქვს რეგალიები ამ ჰაიპის გასამყარებლად, სულ რაღაც 28 წლისაა, ზუსტად თავის პიკშია. უკვე ამაყობს სატიტულო ბრძოლებში რვა გამარჯვებით, ბელატორსა და PFL-ში, აქვს უზარმაზარი აუდიტორია სოციალურ ქსელებში. ლაპარაკოს შესანიშნავ ინგლისურს და მიკროფონთან არასდროს იხევს უკან. მან იცის როგორ ილაპარაკოს და როგორ გაყიდოს ბრძოლა. თუ მას UFC top 15-დან ვინმეს მისცემს, ფაქტობრივად ეს ბრძოლა მომენტალურად გახდება საინტერესო წყვილი. მის უკან არსებული რეალური ისტორიით, უბრალოდ უნდა ელოდებით იმას, რომ თოფურია იქნება ეს პირველი მეტოქე. ამ ბოლო დროს თითქოს თავდასხმების კოორდინირებული ტალღაა მიმართული თოფურიასკენ. ჯერ არმან ცარუკიანის ძმა შეეცადა ჭორების აგორებას და თოფურიას გეი უწოდა. ახლა ინტერნეტს ეს თემა კვლავ ამოაქვს, მას შემდეგ რაც გავრცელდა ვირუსული ვიდეო, სადაც თოფურია ფეხბურთის ვარსკვლავ ფერან ტორესთან ერთად წვეულებაზე ერთობა. შონომალის კი ჩაერთო ამაში თავის პოდკასტში, ახსენა ვიდეო კლიპი და ამ ინტერაქციას პიკანტური უწოდა. ჰომოსექსუალებზე საუბრისას გარეთმა გუშინი ვიდეო მაჩვენა. ას კი ვიცი, მინდა თუ არა ამის ნახვა. თუ გინახავთ ილიას ვიდეო წვეულებიდან, რა მოხდა შენი აზრით? გადეთმა მაჩვენა ეს და ალბათ ზღვარზე იყო არა, რასაკეთებდა? ეს საკმაოდ პიკანტური იყო. შეიძლება ექსტაზე იყო და უბრალოდ თავის მას ეფერებოდა, რა ჯანდაბა ხდება. ვინმემ იპოვეთ ეს ვიდეო რიქსის რეაქციისთვის. არა, ის უბრალოდ ეხუტებოდა, პატარა ჩახუტება იყო და ხელი საჯდომამდე ჩაუვიდა. ის დაფის საჯდომის ჭრილამდე, მცირე შეხება იყო. არა მგონია, მაგრამ ასეც რომ იყოს, მოლი ასე აგრძნობინებს ადამიანს თავს. არა, შენ უბრალოდ ჩაეხუტებოდი შენი ბიჭის უკან ალს. არ ვიცი ამის შესახებ, არ მგონია ასე შვებოდეს. აი გამომიგზავნა ის ვიდეო, აქა, ეს არის ვიდეო კლუბიდან. და გახსოვდეთ, კლუბში ყველა იღებს. ილია მიცის ეს, ამიტომ ხედავს ტიპს და ერთმანეს წელზე ხელს ავლებენ. ეს არის უბრალოდ ჰეი ძმაო, მოხარული ვარ შენი ნახვით. და მერე თოფურია საკუთარმა მენეჯერმა მალკი კავამ ხუმრობით დაიწყო მისი ტროლინგი ამ ვიდეოს გამო. ვინმე გთხოვთ, უთხრაით მას, რომ მე არ ვარ ამ ვიდეოში. ვინმე უთხრაით ამ ტიპს, უთხრადით რა. მაგრამ მოდით, რეალისტები ვიყოთ, ბიჭებო, მთელი ეს ნარატივი აბსოლუტური სისულელეა. როდის აქეთ გახდა წვეულებაზე ახლო მეგობრის ჩახუტება, ვინმეს გეით ქცევა, ეს სრულიად საცილოა. მაგრამ როდესაც ასეთი დაპირისპირებებია, მოწინააღმდეგე ბანაკები ჩაებღაუჭებიან ნებისმიერ რამეს, რომ ფსიქოლოგიური დარტყმები მიაყენონ და შეეცადონ ჩემპიონის კანქვეშ შეძრნენ. ალი აბდელაძის მიერ გიჟური წყვილების დატრიალებისა და მეტოქე მებრძოლების მიერ სასაცილო ვირუსული ჭორების იარაღად გამოყენებას შორის მენეჯერების ომები ოფიციალურად და სრული ვსვლით მიმდინარეობს. დენა ვაითი აცხადებს, რომ UFC-მ არმან ცარუკიანი მაურისიო რუფის და უპირისპირა მას შემდეგ, რაც ცარუკიანის თავდაპირველი მეტოქე გამოეთიშა. და რა თქმა უნდა, რთული მისახვედრი არ არის, რომ ეს თავდაპირველი მეტოქე დიდი ალბათობით ჩარლზ ოლივერა იყო. UFC-ის შესახებ მაქვს შეკითხვა, არმანის ბრძოლაზეა. ბევრ შეკითხვას ვიღებ და პირველ შეკითხვა, რასაც მეკითხებიან არის, მაურისიო რუფი იყო პირველი ვარიანტი არმანისთვის. არა, მისი თავდაპირველი ბრძოლა ჩაიშალა. ხავიერ მენდეს ჯერა, რომ ისლამ მახაჩევი ყველა დროის უდიდესი შერეული ორთა ბრძოლების მებრძოლის მემკვიდრეობის განმტკიცების ზღვარზეა. UFC 330-ის წინ MMA Fighting-თან საუბრისას მენდესმა განაცხადა, რომ თუ მახაჩევი ქამარს იანგარის წინააღმდეგ დაიცავს, თითქმის შეუძლებელი იქნება მისი გამოტოვება ყველა დროის საუკეთესო სადისკუსიო თემიდან. მენდესის თქმით, გადის დამარცხება, რასაც პოტენციურად მოჰყვება კიდევ ერთი სადიტულო დაცვა UFC-ის მრავალ რეკორდს მოხსნის და მახაჩევის რეზიუმეს ისეც გახდის, რომელიც საბრძოლო სპორტის ისტორიაში ნებისმიერ მებრძოლს გაუწევს კონკურენციას. მხოლოდ ცა არის ზღვარი იმისა, თუ რამდენად შევსწავლა ის. ჩემი აზრით ვფიქრობ, ის ძალიან ახლოსა იმასთან, რომ გახდეს ყველა დროის უდიდესი. ეს მოგება, იმედია მას გადავლახავთ და მე კიდევ ერთი და არ ვიცი, დარჩება თუ არა საერთოდ შეკითხვები მის შესახებ, თუ ვინ არის ყველა დროის უდიდესი მებრძოლი. ვფიქრობ, ისლამ მახაჩევი განხილული უნდა იყოს ამ სიაში ჩემი აზრით. ზუსტად ეს არის ჩემი სათქმელი. რთულია ის ამ საუბარში არ ჩასვა. შეხედეთ ყველა რეკორდს, რომელსაც ის ფლობს. თუ ამას მოიგებს, რასაც შეგვიძლია 100% თქვათ, რომ მოვიგებთ. რადგან 100%-იანი არაფერია და იანგარი რთული მეტოქია, მაგრამ ვგრძნობ, რომ მოვიგებთ და ვგრძნობ, რომ ისლამი იდომინირებს. და როდესაც ეს მოხდება, როგორც ველოდები, ის იქნება ამ სიაში და ყველა ამას იტყვის მასზე და დამსახურებულადაც. მან ეს უნდა დაამტკიცოს თავისი პერფორმანსით 15 აგვისტოს. მახაჩევი უკვე ახლოსა ყველა დროის საუკეთესო სტატუსთან, მაგრამ ისეთ ტოპ პრეტენდენტის დამარცხება, როგორიც გარია, აიძულებს მთელ MMA-ის სამყაროს მას პატივი მიაგოს. როდესაც კუთხეში ხავიერ მენდესი და ხაბიბი ყავს, ამ სპორტის მწვერვალის მიღწევა უბრალოდ შესაძლებელი კი არა,
ეს თითქმის გარდაუვალია. ფანებს უყვართ კუთხეში ხაბიბის ყურება. ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი მსუბუქწონოსანი სრულად კონცენტრირებულია და თავის გუნდებს საჩემპიონო ბრძოლაში წინ მიუძღვება. და მე არის ხავიერი, ყინულივით მშვიდი, არასდროს ვარდება პანიკაში, ყოველთვის აქვს სწორი პასუხი. ეს დინამიკური დუეტი ისლამს წარმოუდგენელ უპირატესობას ანიჭებს. რა არის ასეთი დაღესტანში, რომ ამ ბიჭებს ასეთი ჭიდაობა შეუძლიათ? მე ვნახე, ვადევნე თვალი ამ ჭიდაოებს. მე ვლაპარაკობ იმ ბიჭებზე, რომლებიც ოლიმპიადაზე მიდიან. ეგ სულად სხვა დონის ჭიდაობაა. როგორ ხდებიან ასეთი კარგები? ისინი უბრალოდ ბავშვობიდანვე ჭიდაობაზე შეჰყავთ. ოლივერ სტილში ვარჯიშობენ. მერე დაახლოებით 5-6 წლის ასაკში საზღვრავენ, სად იქნება ბავშვი უკეთესი და სკოლის დასრულებამდე მხოლოდ ამას აკეთებენ. ხაბიბმა და ისლამმა საბრძოლო სამბო სულ პატარა ასაკში ერთად დაიწყეს. მართალია მამამისთან ერთად, ასე რომ მთელი ცხოვრება საბრძოლო სამბოს მისდევდნენ. საბრძოლო სამბო სინამდვილეში არის კიმონოს ზედების დასტყმები, ჭიდაობა, ანუ ფაქტობრივად MMA-ს ჩხუბობდნენ ბავშვობიდან. მაგრამ იანგადის თავდაჯერებულობა ნამდვილად არ აკლია მახაჩევთან სატიტულო დაპირისპირების წინ. თავის კედელზე ცარიელ ჩარჩოს დაგიტება წარწერით UFC-ს მსოფლიო ჩემპიონი მალე საბოლოო მანიფესტაციური სვლა, მაგრამ ტოტალიზატორები ჯერჯერობით ვერ ხედავენ ამას. გადის გამარჯვების სავარაუდო შანსს მხოლოდ 23-დან 26%-მდე აძლევენ, რაც ასახავს მის წინაშე არსებულ უზარმაზარ გამოწვევას. დილონ დენისმა ახლახან X-ზე გამოაქვეყნა პეპლის ეფექტის გიჟური თეორია. ამტკიცებს, რომ შავკატ რახმანოვის მუხლის ტრავმამ სრულად შეცვალა UFC-ს მთელი ტრაექტორია. აი რა დაწერა დენისმა. გიჟურია იმაზე ფიქრი, თუ როგორ შეცვალა ერთი ადამიანის ტრავმამ ამ სპორტის მთელი ტრაექტორია. შავკატ რახმანოვს მუხლი რომ არ დაეზიანებინა, ისლამი მაღალ წონაში არ ავიდოდა. ჯასტინი არასდროს გახდებოდა ჩემპიონი. ილია შეიძლება მეორე ქამარი არ ჰქონოდა. ჯეკ დე ლა მადალენა ჩემპიონობას ვერ მიიღებდა. იანგარი ქამარზე არ იბრძოლებდა და კიდევ ბევრი რამ. ეს რა სპორტია? ეს მართლაც გიჟური დომინოს ეფექტია დასაფიქრებლად. დენის სინამდვილეში მყარი არგუმენტი მოჰყავს იმაზე, თუ რამდენად სწრაფად იცვლება ყველაფერი, როდესაც ტოპ პრეტენდენტი წყობრიდან გამოდის. ცნობებით რახმანოვმა დაბრუნება შესაძლოა 2027 წლის დასაწყისში დაგემოს. ასე რომ ფანებს მხოლოდ ის დასჩენია დაელოდონ და ნახონ როგორ გადაფორმირდება დივიზიონი, როდესაც დაუმარცხებელი მონსტრი საბოლოოდ დაბრუნდება საქმეში. დღეისთვის სულ ეს იყო ბიჭებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, იცით რაც უნდა გააკეთოთ. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. წინასწარ დიდი მადლობა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, დროებით.